ახალგაზრდა იურისტთა ასოციაცია შეშფოთებას გამოთქვამს ბოლო პერიოდში საიში მომხდარ ინციდენტთან დაკავშირებით. საიას თავმჯდომარე თამარ ჩუგოშვილმა პრეზიდენტის ზუგდიდში ვიზიტის დროს მომხდარ ინციდენტზე გაამახვილა ყურადღება. როზა წყაბელიას უცხოპირებმა პრეზიდენტთან შეხვედრის საშუალება არ მისცეს. საიაში ფიქრობენ, რომ გამოძიების დამოუკიდებლად და მიუკერძოებლობა წარმართვისთვის ამ კონკრეტულ საქმეზე გამოძიება უნდა აწარმოოს არა შინაგან საქმეთა სამინისტრომ, არამედ საქართველოს პროკურატურა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გაავრცელა ინფორმაცია, რომ მოხდა ორი პირის დაკავება 15 დღით, ადმინისტრაციული პატიმრობა შეეფარდა და ერთი პირი გათავისუფლდა, მაგრამ მიგვაჩნია, რომ ეს არ არის საკმარისი, იმიტომ რომ ამ ინციდენტში, როგორც ჩვენთვის არის ცნობილი, მონაწილეობდნენ ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლები, მონაწილეობდნენ პოლიციელები და ესტრებოდნენ პოლიციელები და შესაბამისად მათ ვალდებულება ჰქონდათ, რომ აღეკვეთათ ეს შემთხვევა. ამიტომ მიგვაჩნია, რომ გამოკვეთილი არის არა ადმინისტრაციული სამართალ დარღვევა, არამედ სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნები. ეს ფაქტები უნდა იყოს აუცილებლად მიუკერძოებლად ობიექტურად სწრაფად დროულად გამოძიებული და შესაბამისი პასუხისმგებლობა, ადეკვატური პასუხისმგებლობა უნდა დადო.